თან უყურებთ ანალიტიკას, მე ამ გადაცემის ავტორი ელენე კვანჭილაშვილი ვარ. კვირის განმავლობაში რუსეთიდან მიღებული დავალებებისა თუ ბრძანებების ფონზე რის შესრულებასაც ოკუპანტი საქართველოს ხელისუფლებისგან მოითხოვს, რომ ავიამიმოსვლა ისევ აღადგინოს. ჩვენ დღეს მოგიყვებით, როგორ იფლანგება საქართველოში მზა ტურისტული რესურსი. თემით რამდენიმე დღის წინ დავინტერესდით მას შემდეგ, რაც საქმიან დილაში ტურისტული კომპანია ჩექინ ტრეველის დამფუძნებელმა ია გედევანიშვილმა ასეთი რამ თქვა. 230 კაციანი ტურისტული ჯგუფი მყავს ინდოეთში, მაგრამ ვერ ჩამოვიყვან მეშინია. გედევანიშვილის მტკიცებით პრობლემა სავიზო პოლიტიკაა. კერძოდ ის ამბობს, რომ რადგან საქართველოს ინდოეთს შორის ვიზო მიმოსვლა არ არის, ინდოეთის მოქალაქეები საქართველოს ვიზას ელექტრონულად იღებენ, ჩამოდიან, მაგრამ საზღვარზე არ უშვებენ, ამიტომ შეურაცხყოფილები და უკმაყოფილოები უკან ბრუნდებიან. ამ საკითხის მოგვარებაში მთავარი როლი სახელმწიფოს ეკისრება, ამბობს ჩექინ ტრეველის დამფუძნებელი, რომლის პროგნოზითაც თუ ეს პრობლემა მოგვარდება 50-60%-ით გაიზრდება ინდოეთიდან ტურისტების რაოდენობა და ეს შესაძლოა მიმდინარე თვეშიც მოხდეს, რადგან ინდოელები გეგმავენ სწრაფად და სწრაფადვე ჩამოდიან. პუტინის ავიასანქციებმა დღის წესრიგში დააყენა იმ მილიონზე მეტი ტურისტის დანაკლისის როგორმე დაბალანსება, რაც საქართველოს დააკლდება, იმიტომ რომ რუსეთში ბოლო 5 წლის მანძილზე დახარჯული 13 მილიონი ლარის ღირებულების მარკეტინგული ბიუჯეტის დახარჯვის პირობებში საქართველოს რუსულ ტურიზმს სერიოზულად მიება. ამიტომ ჩვენც დავინტერესდით საქმიან დილაში გაჟღერებულ მხოლოდ ერთი ტურისტული კომპანიის პრობლემასთან გვაქვს საქმე, თუ საკითხს ტენდენციის ხასიათი აქვს და ეს თუ ასეა, რას აკეთებს მთავრობა. პასუხებს ვიცით ვისგანაც მივიღებთ. თელარა გელანდია მიერთდება გვიან საღამოს ანალიტიკაში. თელარა, გამარჯობა, რის გარკვევა შეძენით. ელენე, პირველ რიგში გავარკვიეთ ის, რომ პრობლემა, რაზეც ჩექინ ტრეველის დამფუძნებელი საუბრობს, არა მხოლოდ ერთი კონკრეტული ტურისტული ავიაკომპანიის პრობლემა. ჩვენ ვესაუბრეთ რამდენიმე ტურისტულს, ისინი სწორედ აზიურ ბაზრებზე მუშაობენ, მათ შორის ინდოეთზე. ნაწილმა სატელევიზიო ინტერვიუზე უარი გითხრა, მაგრამ პირად საუბრებში მოგვიყვნენ, რომ პრობლემა საკმაოდ გავრცელებულია. რადგან ელექტრონული ვიზის გამარტივებული სისტემა, რომელიც ფაქტობრივად სწორედ მეტი ტურისტის მოსაზიდად შეიქმნა ინდოეთის და ასევე ჩინეთის შემთხვევაში ვერ მუშაობს, რადგან საზღვარზე მათ უკან აბრუნებენ. უკან გაბრუნებული უცხოელები კი თავიანთ მეგობრებს, ახლობლებს უყვებიან ფაქტის შესახებ, წერენ სოციალურ ქსელებში, რაც ბუნებრივია საქართველოს ტურისტულ მიმზიდველობას უკარგავს ან მინიმუმ ზიანს აყენებს. ცხადია, რადგან ტურიზმის ინდუსტრიაში ეგრეთ წოდებულ word of mouth ძალიან მნიშვნელოვანია და ვიცით ისიც, რომ ერთი უკმაყოფილო ტურისტი სინამდვილეში ქვეყნისთვის უმცირე 10 დაკარგულ ტურისტს ნიშნავს მომავალში, რაც რუსეთის ავიასანქციების შემდეგ განსაკუთრებით უნდა ვითვალოთ, ასეთია რუსულ ხაფანგში მოხვედრა. ასეა და ამ სიტუაციაში ტურისტულ კომპანიებს უწევთ ძალიან დიდი ძალისხმევა, როგორც ისინი ამბობენ, რომ საქართველოში ჩამოსვლაზე დაითანხმონ უცხოელები, განსაკუთრებით ამ ბაზრებიდან და თუ დაითანხმებენ, ასევე კომპანიებს უწევთ რისკის აღება, რადგან როცა საზღვარზე არ უშვებენ მაგალითად ინდოელ ტურისტს ან ტურისტულ ჯგუფს, ის კომპენსაციას ან ისინი ითხოვენ სწორედ ტურისტული კომპანიებისგან. ტურიზმის ინდუსტრიაში ჩართული კერძო სექტორის წარმომადგენლები საუბრობენ იმაზეც, რომ თავდაპირველად ელექტრონული ვიზა კარგად მუშაობდა, მაგრამ შეიძლება შემდეგ გაიზარდა რიცხვი უცხოელების, ვინც ტურისტული მიზეზით ჩამოდიოდა საქართველოში და რჩებოდა, ამიტომ მასობრივად დაიწყეს არ შემოშვება, ასეთია კერძო სექტორის ეჭვები. ჩვენ ჩავწერეთ ტურისტული კომპანია იბერია ტურს პლუსის დამფუძნებელი მაია მურაჩაშვილი, რომელიც 2015 წლიდან მუშაობს ინდოეთის ბაზარზე და აქვს კონკრეტული მაგალითები ამ პრობლემაზე. ის ფიქრობს, რომ თუ სავიზო პოლიტიკა მოწესრიგდება, ეგრეთ წოდებული პუტინის ავიასანქციების პირობებში ინდოეთიდან ტურისტების ნაკადი დიდი შვება იქნება როგორც თავად ტურიზმის ინდუსტრიისთვის, ისე მთლიანად ქვეყნისთვის. მისივე თქმით, ინდოეთი საინტერესო ბაზარია არა მხოლოდ ტურისტების მოსაზიდად, არამედ კინო ტურიზმის მიმართულებითაც ბოლივუდის ნაწილში. ზუსტად, თან როცა სახელმწიფოსაც აქვს პროგრამა გადაიღეს საქართველოში და კინოპროდიუსერებს დახარჯული თანხის 20-25% უბრუნდება. სწორედ ამაზე საუბრობს ელენე, იბერია ტურს პლუსის დამფუძნებელიც. მისი თქმით, ბოლივუდის ერთ-ერთი საპროდიუსერო კომპანია იყო საქართველოში 2017 წელს. სვანეთში ზამთარში უნდა გადაეღოთ ფილმი, რომლის ბიუჯეტი 10 მილიონი დოლარი იყო და საქართველოში დაიხარჯებოდა ეს ნახა სრულად, მაგრამ ჩაიშალა ეს პარტნიორობა, როგორც მურაჩაშვილმა გითხრა, სწორედ სავიზო პრობლემების გამო. მან ჩვენთან ინტერვიუში გაიხსენა ასევე 2017 წელი, როცა მსოფლიოს უმსხვილესი ავია და ტურისტული კომპანიის თომას კუკის ტურისტული ჯგუფი ინდოეთიდან უკან გაუბრუნეს ამ კომპანიას ქართველმა მესაზღვრეებმა.
2017 წლის ოქტომბერში, როდესაც უკვე გავაფორმეთ ხელშეკრულება და 6 თვის მანძილზე ყოველ კვირა თითო ჯგუფი მიმეღო თომას კუკიდან და ამას შემდეგ მოყვებოდა უკვე სხვა ქვეყნის თომას კუკები, იმიტომ რომ ერთხელ უკვე თუ შემოვიდოდა და აი ეს ვინც უბრალოდ ტურიზმი იცის და ჩემი კოლეგები თუ მისმენენ, ძალიან კარგად მიხვდებიან, რას ვსაუბრობ, ეს არის რამოდენიმე ათეული პროცენტით მატება ზოგადად ქვეყანაში ტურისტული ნაკადის. და ზუსტად აი ამ ჯგუფზეც, თომას კუკის ამ ჯგუფზეც მოხდა ისეთი რამ, რომ 17 პირველადი ტურისტი შემოდიოდა 17, 14 გაუშვეს უკან, 3 ადამიანი გამოუშვეს, ამ 3 ადამიანის ცოლ-შვილები მოყვნენ ამ 14-ში და გააბრუნეს უკან. შესაბამისად ამას მოყვა ძალიან დიდი სკანდალი. თომას კუკის წარმომადგენლები პირდაპირ წერდნენ, რომ მათ ესეთი დამცირება არც ერთ ქვეყანაში ჯერ არ მიუღიათ, რომ უბრალოდ არავინ არ აუხსნა, მე ძალიან დიდი ხანი ვწვალობდი, ვეძებდი ყველა ინსტანციაში პასუხებს, რომ ვინმეს გაეცა პასუხი, რის გამო, როდესაც მათ გადახდილი ჰქონდათ 100% წინასწარ თანხები მაღალ ბიუჯეტურ სასტუმროში, 100% ყველა ხარჯი დაფარული ჰქონდა, მათ შორის კვების, რესტორნის და ასე შემდეგ ყველაფერი. ეს ვაუჩერები ყველაფერი ჰქონდათ საბუთები მოწესრიგებული. შესაბამისად, როდესაც ეს ტალღა აგორდა, მაშინვე დაიხურა 10 მილიონიანი პროექტი ფილმის გადაღების. ამას მე ვამბობ ერთი საშუალო სიძლიერის კომპანია, როგორიც მე ვარ. მაგრამ წარმოიდგინეთ მე, რომელმაც 3 ტურისტული ჯგუფი უკან გამიბრუნდა თომას კუკის ჩათვლით. ერთ კვირაში $37,000 გადავრიცხე უკან, უკვე საქართველოში დასახარჯი ფული გადავრიცხე. და ამას მოყვა ირიბად, ჯერ არ ჩარიცხული, მაგრამ 125 კაციანი ჯგუფი, რომელიც აღარ ჩამოვიდა, 10 მილიონიანი ბიუჯეტიანი ფილმი, რომელიც საქართველოში ვეღარ გადაიღეს და საკმაოდ აი ესეთი ფინანსურად კრიზისული სიტუაცია უცებ დამყარდა, გარდა ამისა ძალიან ცუდი იმიჯი შეგვექმნა. ამუარის შემდეგ თელარამ შინაგან საქმეთა სამინისტროს ან საგარეო უწყებას თუ მიმართა ტურისტულმა კომპანიამ საინტერესოა მათი პასუხი. მაია მურაჩაშვილმა გვითხრა, რომ მაშინვე მიმართა, მაშინ როგორც შინაგან საქმეთა სამინისტროს, ისე საემიგრაციო სამსახურს, რომ მიიღო პასუხი, რატომ გაუბრუნეს ჯგუფი უკან, მაგრამ ამ უწყებებმა უთხრეს, რომ ჯერ ნოტარიულად დამტკიცებული იურიდიული დოკუმენტი უნდა წარმოედგინა, რომ ნამდვილად ჰქონდა უფლება თომას კუკის ტურისტული ჯგუფის გაბრუნებაზე პასუხი მიიღო სწორედ მას. ზოგადი პასუხი კი იყო ის, რომ ამას მესაზღვრად წყვეტს საკუთარი გადაწყვეტილებისამებრ, მოკლედ რომ შევაჯამოთ, მაია მურაჩაშვილს მიაჩნია, რომ განსაკუთრებით ეგრეთ წოდებული პუტინის ავიასანქციების პირობებშიც აუცილებელია სახელმწიფომ ძალიან სწრაფად გადაჭრას ეს პრობლემა, რადგან ინდოეთი არაა დასაკარგი ბაზარი. მისი თქმით, საჭიროა მოხდეს ფილტრაცია, რადგან უხერხულია, როცა საგარეო საქმეთა სამინისტრო ელექტრონულ ვიზას აძლევს ინდოეთის მოქალაქეს, შინაგან საქმეთა სამინისტრო კი საქართველოში არ უშვებს უკვე ჩამოსულ პოტენციურ ტურისტ ვიზიტორს. ტურისტი არის ხარჯვითუნარიანი უნდა იყოს. შესაბამისად, ტურისტი რომ მივიღოთ ხარჯვითუნარიანი, ამისათვის ონლაინ სავიზო სისტემაში სწორი რეგულაციებია გასატარებელი, სწორი ფილტრაციებია გასაკეთებელი. უბრალოდ ვერ ამიხსნა ჩემი ტურისტებიდან, როდესაც უმრავლესობას ჰქონდა ვალიდური შენგენის ვიზა, ერთი იყო ამერიკის ორმაგი მოქალაქე, საქართველოს რატო არ შემოუშვა. როდესაც გაიცა მათზე ონლაინ ვიზა და საზღვარზე მესაზღვრეობნება, რომ ეს არ არის ვალიდური, ანუ ამ შემთხვევაში საკუთარ ქვეყანას ჩვენ თვითონვე რაღაცა დისონანსს ვაძლევთ და ვთქვათ რაღაცა ერთი მხარე გასცემს, ერთი სახელმწიფო ორგანო და მეორე სახელმწიფო ორგანო ამბობს, რომ არა ეს ვალიდური არ არის. ეს მოუვიდეთ ჩემ ტურისტებს, როდესაც მესაზღვრეებმა უთხრეს არ არის ვალიდური და თომას კუკი თხოვდა მაგაზე პასუხს. როგორ შეიძლება შენი სახელმწიფოს ერთი ოფიციალური წყარო გასცემდეს ვიზას, მეორე ოფიციალური წყარო ამბობდეს, რომ არ არის ვალიდური. კითხვა, რომელსაც მაია მურაჩაშვილი სვამს და არა მარტო ის ლოგიკურია და ვფიქრობ სამართლიანიც, ჩვენ რამდენიმე ტურისტულ კომპანიას ვესაუბრეთ თემაზე მუშაობისას და ყველას აქვს ეს კითხვა, ამიტომ შევეცადეთ ამ კითხვებზე მიგვეღო პასუხი მათთვისაც, მით უმეტეს ეგრეთ წოდებულ პუტინის ავიასანქციებზე საპასუხო ტურიზმის ინდუსტრიის ჩამოყალიბებულ 10 პუნქტიან რეკომენდაციებში ერთ-ერთი სწორედ შეეხებოდა ინდოეთის ბაზარს. ეკონომიკის მინისტრის თქმით არსებობს ტექნიკური ბარიერი
ბარიერები, რის გამოც საქართველოში ინდოეთიდან ჩამოსულ ტურისტებს, ვიზიტორებს არ უშვებენ და უკან აბრუნებენ, ნათია თურნავაც ფაქტობრივად აღიარებს სავიზო ელექტრონული აღიარებს, რომ ეს ელექტრონული აპლიკაცია სავიზო არაა სრულყოფილი, რაც პრობლემაა და ამაზე მისი თქმით შექმნილია უწყებათა შორის სამუშაო ჯგუფი, რომელიც უკვე მუშაობს ამ თემებზე აქტიურად. შეგვიძლია ვთქვათ უფრო კონკრეტულად და რა ვადაში მოგვარებენ ამ პრობლემას, იმიტომ რომ ტემპი ტრადიციულად აქილევს ის ქუსლია ხოლმე. ელენე, უნდა აღინიშნოს, რომ როგორც საგარეო საქმეთა სამინისტროში გვითხრეს, რომელიც ამ ჯგუფში შედის და ასევე შინაგან საქმეთა სამინისტრო, საგარეო ამ პრობლემის შესახებ მათთვისაც იყო ცნობილი, ეს იყო მათი პასუხი და ისინი ტურიზმის ხელშეწყობის კუთხით არსებული მექანიზმების დახვეწაზე მუშაობენ შესაბამის უწყებებთან ერთად. შედეგად ნაცვლად ინდოეთის 5 ქალაქისა სავიზო პუნქტი ფუნქციონირებს 16 ქალაქში და ზუსტად დღეს ინდოეთში საქართველოს საელჩოსა და საერთაშორისო ავტორიტეტულ კომპანია VFS Global-ს შორის გაფორმდა თანამშრომლობის მემორანდუმი, რომელმაც წესით უნდა ის პრობლემები მოაგვაროს, რომელიც უკავშირდება სავიზო საკითხებს, ანუ როცა საგარეო გასცემს ინდოეთის მოქალაქეზე პირობითად ელექტრონულ ვიზას და შემდეგ შინაგან საქმეთა სამინისტრო მას არ უშვებს საზღვარზე. საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტროსა და VFS Global-ს შორის გაფორმებული მემორანდუმის მიზანია შესაბამისი პროცედურების გამარტივება, რაც უზრუნველყოფს ტექნიკური ხარვეზებისა და ბარიერების აღმოფხვრას. მნიშვნელოვანი დეტალია პირველადი სავიზიტო დოკუმენტების ადგილზე ინდოეთში შემოწმება, რაც ხელს შეუწყობს რეალური ტურისტების და კეთილსინდისიერი ვიზიტორების საქართველოს საზღვარზე თავისუფლად გადაადგილებას. იმედია მალე ამოქმედდება ფილტრაციის ეს გზა და ტურისტული კომპანიებიც თამამად შეძლებენ ინდოეთიდან ტურისტების მოზიდვას. BMG რა თქმა უნდა დაინტერესდა რა არის ის ძირითადი მიზეზები, რის გამოც უცხო ქვეყნის მოქალაქეებს საქართველოში შემოსვლაზე უარს ეუბნებიან, თუმცა შინაგან საქმეთა სამინისტროში განმარტეს, რომ საფუძვლების მიხედვით საქართველოს საზღვრის გადაკვეთაზე უარის თქმის ფაქტების სტატისტიკას შინაგან საქმეთა სამინისტრო არ აწარმოებს, მაგრამ როგორც საერთაშორისო ურთიერთობების დეპარტამენტის პროექტების მართვის სამმართველოს უფროსმა თამარ სალუქვაძემ გითხრა, მუშაობენ ამ საკითხზეც, რომ ეს ბაზაც ჰქონდეთ. გარდა ამისა, გახარიას უწყებისგან ჩვენ გვაინტერესებდა რა არის ის მთავარი მიზეზები, რის გამოც შსს უკან აბრუნებს კონკრეტულად ინდოეთის მოქალაქეებს, მიუხედავად იმისა, რომ მათ ელექტრონული ვიზები აქვთ აღებული. თუ ხდება მათთვის ამ მიზეზების განმარტება და როგორ ეძებენ გამოსავალს, შეგვიძლია მოვისმინოთ შინაგან საქმეთა სამინისტროს კომენტარი ამ კითხვებზე. ელექტრონული ვიზა არ არის 100%-იანი გარანტია, რომ ინდოეთის მოქალაქე შეუძლია სახელმწიფო საზღვარზე შემოვიდეს. საქართველოს კანონი უცხოელთა და მოქალაქეებს არ მქონე პირთა სამართლებრივი მდგომარეობის შესახებ ერთად მე-11 მუხლის პირველი პუნქტი განსაზღვრავს უარისხმის საფუძველს, რომელსაც იყენებს მესაზღვრე კონტროლიერი თავისი დისკრეციული უფლებამოსილების ფარგლებში. ტენდენციები უარისხმის არის განსხვავებული და შეიძლება შეიცვალოს წლიდან წლამდე. ხშირ შემთხვევაში უარისხმის საფუძვლებს წარმოადგენს ვიზიტის მიზნის, მიზნობრიობის დაუსაბუთებლობა და შესაბამისი კატეგორიის ვიზის არ ქონა. მიუხედავად ამისა, ყველა ადამიანს, რომელსაც უარი ეთქვა სახელმწიფო საზღვარზე შემოსვლაზე, ქვეყნის ტერიტორიაზე შემოსვლაზე, გადაეცემა გადაწყვეტილება, სადაც აღნიშნულია უარისხმის საფუძვლები, ასევე ამ გადაწყვეტილებაში მითითებულია გასაჩივრების ვადები და პირობები. და ბოლოს ანალიტიკას უყვარს რიცხვები, ამიტომ ჩვენ შსს-დან გამოვითხოვეთ სტატისტიკა წლის პირველ 6 თვეში უცხო ქვეყნის რამდენი მოქალაქე არ შემოუშვეს საქართველოში. როგორც ახლა ეკრანზე ჩანს, ჯამში 13165 მოქალაქეს ეთქვა უარი საქართველოში შემოსვლაზე უცხო ქვეყნის მოქალაქეებს. თვეების მიხედვით კარგად ჩანს ტენდენციაც, ჩვენ ასევე შსს-დან გამოვითხოვეთ სტატისტიკური ინფორმაცია ყველაზე ხშირად რომელი ქვეყნის მოქალაქეებს აბრუნებენ უკან. პირველ ადგილზეა ირანი, ეს არ ახალია, რომელთანაც უვიზო მიმოსვლა გვაქვს, ხოლო მეორეზეა ინდოეთი, რაც უფრო უცნაურია პრინციპში, რადგან ინდოეთის მოქალაქე საქართველოში რომ ჩამოდის, მას უკვე აქვს ვიზა, მაგრამ როგორც მოვისმინეთ, შსს-ში განმარტავენ, რომ ვიზა ყოველთვის არ არის იმის გარანტია, რომ უცხოელი შემოვა საქართველოში. ივნისში სულ 2465 მოქალაქე არ შემოუშვიათ საქართველოში, როგორც გრაფიკაზე ჩანს ახლა და კიდევ ერთი სტატისტიკა, მიუხედავად იმისა, რომ ყველაზე ხშირად ინდოეთიდან და ირანიდან ვაბრუნებთ ვიზიტორებს უკან, ეს ორი ქვეყანა ძირითადად იმ ქვეყნების ტოპ 5-ულშია ყოველთვის, საიდანაც საქართველოს ყველაზე მეტი ვიზიტორი ყავს ყოველთვიურად. ელენე?
როგორც ყოველთვის დიდი მადლობა თელარა გამხსნელი ძალიან საინტერესო თემისთვის. გაეროს მსოფლიო ტურიზმის ორგანიზაციის წევრ სახელმწიფოებთან ურთიერთობის კოორდინატორის ბექა ჯაკელის კომენტარი გამახსენდა, რომ საქართველოს რამდენიმე წელზე გათვლილი მარკეტინგული ტაქტიკა უნდა განსაზღვროს და მარკეტინგული კამპანიების ბიუჯეტი 10 შორეული, მაგრამ მაღალ შემოსავლიანი ქვეყნებისთვის უნდა გაზარდოს და ამ ქვეყნებს შორის ის ამერიკასთან, კანადასთან, ჩინეთთან, იაპონიასთან, სამხრეთ კორეასთან, გერმანიასთან, დიდ ბრიტანეთთან, საფრანგეთთან და იტალიასთან ერთად ასახელებს სწორედ ინდოეთს. კიდევ ერთი საჭიროებო თემა უნდა წამოვწიოთ წინა პლანზე, რომელიც სარწყავი წყლის პრობლემას შეეხება. რა მასშტაბს მიაღწია ამ პრობლემამ ახალციხის მუნიციპალიტეტში ჩვენი პარტნიორი რეგიონული მედიის სამხრეთის კარიბჭის წარმომადგენელი ლუბა გიურგაძე დამეხმარება თქვენთვის ამ სურათის წარმოდგენაში. გამარჯობა ლუბა, მადლობა ჩართულობისთვის. სამხრეთის კარიბჭის ვებგვერდზე ვნახე სტატია ასეთი სათაურით: წყალი საათში 65 ლარად, შეჩერებული პროექტი და მშრალზე დარჩენილი სოფლები. მოგვიყევი რა ხდება? მოგესალმები ელენე, მივესალმები თქვენს მაყურებელს. ახალციხის მუნიციპალიტეტში ისევე როგორც სამცხე-ჯავახეთის მასშტაბით დაიწყო აქტიური წყლის სეზონი, თუმცა წყლის პრობლემა აქ ბევრია. მათ შორის არის სადგურებზე მომატებული და გაზრდილი ფასები, ასევე გაუმართავი საირიგაციო სისტემები და ბუნებრივი სარწყავი არხები, რომელიც მალე ეშრება და მოსახლეობა ფაქტიურად წვიმის წყლის იმედზეა დარჩენილი. ერთ-ერთი ასეთი სოფლები არის მაგალითად მინეძე და ჭაჭარაკი, სადაც წყლისთვის ადგილობრივები 65 ლარს იხდიან საათში, ამიტომ ისინი ამბობენ, რომ ეს თანხა არის ძალიან დიდი, ამიტომ ხშირ შემთხვევაში ისინი ვერ არხერხებენ თავიანთი ნათესების მორწყვას. ამასთან დაკავშირებით ჩვენ შეგვიძლია მოვისმინოთ ადგილობრივების კომენტარიც. წყალი რო იყოს, რა თქმა უნდა, მოსავალი იქნება. ეხლა აგერ ეზოშიც იმას თქვენ სუხელით რწყავდა, აღარ შემიძლია ხელით რწყვა. ორფოლის მიმდებარედ არის ურწყავია, იქით ესება ქერი, ხორბალი, ან ბალახს თიბავენ. იგივე ოხერის მიწებზე, იგივე, რავი, სხვაგანაც. სოფელში თვითონ იწყება თვითდინებით. მაგრამ არის მიწები ჭაჭარაკის მიმდებარედ, რომელიც იწყება ნასოსით. ამ ნასოში ერთ საათში უნდა გადაიხადოს 60-65 ლარი. რას პასუხობენ ამ ადამიანებს ოფიციალური პირები ლუბა? ელენე, პრაქტიკულად ოფიციალურ პირებს ამაზე პასუხი არ აქვთ ჩვენთან. და რამდენი ხანია რაც ამ სოფლების მოსახლეობას სარწყავი წყლის პრობლემა აწუხებს? სოფლების მოსახლეობას დაახლოებით რამდენიმე ათეული წელია ეს სარწყავი წყლის და უბრალოდ თითქმის 30 წელია ეს პრობლემა აწუხებს და გაუმართავი სისტემა. და რამდენადაც ვიცი, იაპონიის საელჩოც იყო ამ პრობლემის მოგვარებაში ჩართული ბოლო პერიოდში. დიახ, იაპონიის საელჩო, ახალციხის მერიამ იაპონიის საელჩოს დაფინანსებით გასულ წელს 2018 წელს დაიწყო პროექტის განხორციელება, რომელიც როგორც ზემოთ აღნიშნული მინაძე, ჭაჭარაკი კიდევ 4 სოფლის გასარწყავიანებას გულისხმობდა. პროექტის მიხედვით წყლების სათავე ნაგებობა უნდა ჰქონოდათ ურავლის ხეობაში, ურავლის წყლებზე და დაახლოებით 6 სოფელში 300 ჰექტრამდე მიწა უნდა მოერწყო, ამით მინიმალური გადასახადი ექნებოდა 10 ადგილობრივებს. თუმცა ეს პროექტი დაწყებისთანავე შეჩერდა, იმიტომ რომ შეჩერდა ურავლის მოსახლეობის პროტესტის ფონზე, ადგილობრივები შიშობდნენ და ახალ შიშობენ უბრალოდ რომ თუ ეს პროექტი განხორციელდება, წყლის რესურსი საკმარისი არ იქნება და ეს სოფელიც წყლის გარეშე დარჩება. ამიტომ შეჩერდა პროექტი და ამასთან დაკავშირებით ახალციხის მერს არაერთი შეხვედრა ჰქონდა ურავლის მოსახლეობასთან, იმისათვის რომ შეთანხმებულიყვნენ და გაეგრძელებინათ პროექტი, თუმცა ეს შეხვედრები უშედეგოდ დასრულდა. ამ საკითხში და პროექტში კიდევ ერთი კითხვის ნიშანი და მოსახლეობისთვის სანდო არ იყო ის საკითხიც, რომ 90-იან წლებში ჩატარებული გარემოზე ზემოქმედების შეფასების დოკუმენტით დაიწყო ამ პროექტის განხორციელება, სწორედ ამის ასე ვთქვათ, მის დასამტკიცებლად, რომ აქ წყლის რესურსი საკმარისი იყო, მერიამ გასულ წელს ჩაატარა ახალი წინასწარი გარემოზე ზემოქმედების შეფასება, თუმცა ადგილობრივებისთვის არც ეს აღმოჩნდა საკმარისი და ისინი ირწმუნებიან, რომ პროექტი არ განხორციელდება ურაველში, იმიტომ რომ წყლის დონე დაიკლებს და აქამდე შეჩერებულია. ჩვენ სამხრეთის კარიბჭე დაუკავშირდა
იაპონიის საელჩოსაც რას ფიქრობდა და გეგმავდა თუ არა ერთი წლის შემდეგაც გაგრძელებას პროექტის გასარწყავიანების პროექტის ურაველში საერთოში გითხრეს რომ ახალციხის მერიას ელოდებიან რადგან მოსახლეობასთან უნდა მოხდეს შეთანხმება და მოსახლეობისთან შეთანხმების შემდეგ გაგრძელდეს პროექტი და ჯერ არ ამბობენ უარი თქვან პროექტის დაფინანსებაზე თუმცა როგორც უკვე აღნიშნეთ ჯერჯერობით მერიას პასუხი არ აქვს და არც ის არ იციან გაგრძელდება თუ არა პროექტი 6 სოფლისათვის. მადლობა ლუბა, პერიოდულად მიუბრუნდეთ ამ თემას. საათში 65 ლარის სარწყავ წყალში ვფიქრობ სოფლის მოსახლეობისთვის ნამდვილად ძალიან მაღალი ხარჯია. ისინი პრაქტიკულად არჩევანის გარეშე არიან დარჩენილები, რადგან მურწყვის გარეშე, საერთოდ სარჩოს გარეშე დარჩებიან. სამხრეთის კარიბჭე და ლუბა გიორგაძე დაგვეხმარა თემის გაშლაში. მადლობა ჩვენს პარტნიორ მედიას. საშინელი მდგომარეობა ვერაფერს ვყიდით განმადებებით გაკიდვები 30%-დან 99%-მდე შეგვიმცირდა. ეს იყო ერთი მთავარი საერთო გზავნილი, რომელიც დღეს ჩვენმა ჟურნალისტმა ლიკა გურაბანიძემ სავაჭრო ცენტრ საბას მოიჯარეებისგან მოისმინა. მოიჯარეების თქმით, რამდენიმე მათგანმა შიდა განმადებების სისტემაზე გადასვლა სცადა, თუმცა ამის გამო ფულად იზარალი ნახა, რადგან იქ სადაც სასისხო ვალდებულებების ნაწილში ბანკი არ არის ჩართული, მომხმარებელი თანხის გადახდის პროცესს თავს არიდებს. როგორც ლიკა გურაბანიძემ გაარკვია, საბაში მოიჯარეები თვიურ ქირას დოლარის ექვივალენტით ლარში საშუალოდ 1500-დან 8000 ლარამდე იხდიან. კამერის წინ საუბარზე უარი თქვეს, თუმცა რამდენიმე მოკლე კომენტარი ჩვენი სააგენტოსთვის BM-G-ისთვის მაინც გააკეთეს. მაგალითად, პოლონური სამზარეულოს ავეჯის იმპორტიორი კომპანიის გალანტის მოიჯარე ლია ჯანეზაშვილი ამბობს, ძალიან ცუდი მდგომარეობა გვაქვს, საშინელი ფაქტობრივად გაჩერებულები ვართ, მას შემდეგ რაც განმადებები აღარ გვაქვს ფაქტობრივად გავჩერდით და ვეღარ ვმუშაობთ. ხალხი აღარ დადის, რადგან იციან განმადება აღარ არის. ჩვენ 80% განმადებაზე ვმუშაობდით, დანარჩენი ხელზე გაკიდვა იყო. ის დარჩენილი 20%, რასაც ხელზე ვყიდით, ისიც აღარ დარჩა. ნამდვილად მინდა საბანკო სისტემაში ვითარება შეიცვალოს, იმიტომ რომ ხალხს იმის საშუალება არ აქვს მოვიდეს და პირდაპირ თანხა გადაგიხადოს. თუ განმადების სისტემა ძველ სახეს დაიბრუნებს, ეს ბიზნესის განვითარებისთვის კარგი იქნება. ქირას დოლარის ექვივალენტში ვიხდით და შესაბამისად ლარის კურსის მერყეობა ჩვენზე გავლენას ახდენს. ფასებს არ ვზრდით და ვეღარც გავზრდით, იმიტომ რომ მინიმუმზე მუშაობთ. ან კიდევ საქართველოში წარმოებული ავეჯის კომპანიის მოიჯარე ლილი ბერაძე ამბობს, საერთოდ აღარ კეთდება განმადება და ქვეყანაში რთული ეკონომიკური სიტუაციის გამო მომხმარებელი ზოგადად შემცირებულია. მომხმარებელი განმადებას როდესაც აკეთებდა, მას პროდუქცია მიჰქონდა, ახლა ესეც აღარ არის. ჩვენ ფაქტობრივად მომხმარებელი არ გვყავს და ვინც არის ისინი შედარებით შეღავათიან ფასებში ითხოვენ პროდუქციას. ავეჯის 80%-ს განმადებებით გავცემდით. გუშინ დღის განმავლობაში 3 ადამიანი მოვიდა, რომელმაც მხოლოდ ფასები დააკონკრეტა და წავიდა ადრე კი დღის განმავლობაში დაახლოებით 10-დან 7 მყიდველი შემოდიოდა. შიდა განმადებას ვერ გავაკეთებთ, რადგან მომხმარებელს გადახდა გაუჭირდება. ჩვენ იმხელა ბერკეტები არ გვაქვს, როგორიც ბანკს. დღეს აირაის საზოგადოებრივი აზრის კვლევის შედეგებიც გახდა ცნობილი, საიდანაც ირკვევა, რომ მოსახლეობის 62% ეროვნული ბანკის საქმიანობას უარყოფითად აფასებს. ამასთან კითხვაზე რა არის საქართველოს ხელისუფლების მთავარი მიღწევა, გამოკითხულთა უმრავლესობა 35% პასუხობს, რომ არაფერი, ხოლო კითხვაზე რა არის საქართველოს პარლამენტის მიერ მიღებული ყველაზე წარმატებული რეფორმა, გამოკითხულთა 30% პასუხობს, რომ არაფერი. ისედაც მძიმე კვირის ბოლოს დადებით ნოტებს შემოვიდანთ ახლა შაბათ კვირისთვის Walt Disney კომპანიის CIS ახალი გენერალური დირექტორი ხავს კახაბერ აბაშიძე. ის ცენტრალური და აღმოსავლეთ ევროპის რეგიონების DST-სა და რუსეთის ხელმძღვანელის პოსტებს შეითავსებს. ჩვენმა ჟურნალისტმა ლევან თაღიაშვილმა იმუშავა დღეს თემაზე და მის სიუჟეტში ვნახავთ თუ რა სარგებლის მიღებას შეძლებს ჩვენი ქვეყანა ამ ამბით და ზოგადად ინდუსტრიით, კინოინდუსტრიით თუ ყველაფერი გეგმის მიხედვით წავიდა. 90-იან წლებში საქართველოს ბევრი წარმატებული ისტორია არ ახსოვს. თუმცა იმ ადამიანების უმრავლესობა, ვინც შეძლეს და ქვეყნის ურთულეს პერიოდში საკუთარი საქმე და შემოსავალი იპოვეს, დღეს წარმატების ავანგარდში დგანან. ერთ-ერთი ასეთი ადამიანი სწორედ კახაბერ აბაშიძეა, რომელიც Walt Disney კომპანიის ცენტრალური და აღმოსავლეთ ევროპის რეგიონების, ასევე DST-სა და რუსეთის ქვეყნების დისტრიბუციის ხელმძღვანელი იქნება. მისი ისტორია ჯერ კიდევ 1996 წელს იწყება, როდესაც მან მუშაობა Turner-ისა და Fox-ის წარმომადგენლობაში დაიწყო.
7 წლის განმავლობაში იკავებდა Fox International Channel-ის რეგიონული მენეჯერისა და Jetix Europe-ის კომერციული დირექტორის თანამდებობებს. შემდეგ იყო Disney, სადაც ძირითადად აღმოსავლეთ ევროპასა და აფრიკის ქვეყნებში დისტრიბუციას კურირებდა. დღეიდან კი Walt Disney Company-ის CIS-ის გენერალური დირექტორი იქნება. თვალი რომ გადავავლოთ Disney-ის მფლობელობაში მყოფ კომპანიებს და სრულად ჩამოვთვალოთ მისი მონაგარი დიდ დროს დავხარჯავთ. ფილმები, ტელევიზია, რადიო, მუსიკა, გეიმინგი, თეატრი, გასართობი პარკები და კიდევ რა ვინ იცის. ბედნიერი ვარ ვიმუშავო ასეთ პროფესიონალ გუნდთან ერთად მით უმეტეს ისეთ მომენტში, როდესაც კომპანია ასეთ განვითარებას განიცდის. ველი შესაძლებლობას დავბრუნდე მოსკოვში იმისთვის, რომ გავაგრძელო ბიზნესის განვითარება. ასევე მსურს განვაახლო ურთიერთობა იმ ბიზნეს პარტნიორებთან, რომლებთანაც გასულ პერიოდში ჩემი რეგიონში ყოფნის დროს ვთანამშრომლობდით. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ქართველი ასეთ დიდ წარმატებას აღწევს და ესეთ დიდ თანამდებობაზე ინიშნება. ქვეყნისთვის რა მნიშვნელობა აქვს ამ კუთხითაც შეგვიძლია ბევრი პოზიტივი დავინახოთ ამაში. პირველი იგივე იმ კუთხით, რომ დისტრიბუცია უკვე ხასხელში იქნება საქართველოს რეგიონზე Disney-ის ფილმების და Disney არის ყველაზე მსხვილი სტუდია დღესდღეობით, Fox-იც Disney-ისთან გაერთიანდა Disney რეგიონზე აწყიდის ფილმებს, იგივე რუსული გავლენის სფეროში ვართ ბევრ სტუდიებზე და თუ არ ვცდები Disney-ისთანაც ესე არის და იქნებ მოხერხდეს საქართველოს გამოყოფა დისტრიბუციის კუთხით დამოუკიდებელ ქვეყანად და ამ კუთხით მე ვფიქრობ, რომ ძალიან დიდ წვლილს შეიტანს ამ მიმართულებით. Pick a door. All right then. No, that's my door. Pick another door. What's wrong with you? ერთ-ერთი დიდი პროექტი, რომელიც საქართველოს წესით დიდ ცნობადობას და შემოსავალს მოუტანს, თბილისში ფორსაჟი ცხვრის გადაღება იქნება. რა პოტენციალი აქვს საქართველოს და რა კუთხით სჭირდება ჩვენს ინფრასტრუქტურას განვითარება, ეს კითხვა დარგის ექსპერტებს დავუსვით. წელს ძალიან დიდი წარმატებაა ის, რომ Universal-ი ჩამოვიდა და Fast and Furious-ის მეცხრე სერიის დიდი ნაწილის გადაღება სწორედ საქართველოში იქნება. კახაბერი ამ კუთხითაც ხელს შეგვიწყობს, იმედი გვაქვს, რომ Disney-ის სხვადასხვა ფილმების გადაღება სწორედ საქართველოში განხორციელდეს. ინფრასტრუქტურული კუთხით პრობლემებს, რასაც ჩვენ ვხედავთ, ეს არის სასტუმროების ქსელი. დიდ ქალაქებში, რა თქმა უნდა, ჩვენ გვაქვს მაღალი დონის სასტუმროები, 4-ვარსკვლავიანი, 5-ვარსკვლავიანი სასტუმროები, რაზეც არის მოთხოვნა, მაგრამ სამწუხაროდ აი თქვათ იგივე სვანეთი ხომ საინტერესოა ძალიან გადაღების კუთხით, მაგრამ აი თქვათ ჰოლივუდური ფილმისთვის ჯერჯერობით რთულია სვანეთში მათი ჩამოყვანა. თუ ყველაფერი გეგმის მიხედვით წავიდა და მსოფლიოში გაფანტულმა ქართულმა კინოინდუსტრიის წარმომადგენლებმაც ხელი შეგვიწყოს, საქართველოს შესაძლოა ახალი ხორვატია გახდეს, სადაც მხოლოდ სამეფო კარის თამაშების გამო წლების განმავლობაში ტურიზმი 10%-ით იზრდებოდა. შემდეგ პარასკევამდე გემშვიდობებით დროებით.